ათი მომხრე, ერთი წინააღმდეგი. უმაღლესი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე და წევრი კვლავ ვერ აირჩიეს. Უცნობია, ვინ არ დაუჭირა მხარი დავით ქარცივაძის და მამუკა ჯაშის კანდიდატურებს. ორივე შემთხვევაში ფარულ კენჭისყრაში მონაწილეობა უმაღლესი საბჭოს 11 დეპუტატმა მიიღო. მათგან ერთი უარყოფითი ხმის დაფიქსირებამ კი დეპუტატებს შორის დაპირისპირება გამოიწვია. მედეა ვასაძის ვარაუდით მე-11 ხმის გადაბირება ნაციონალურმა მოძრაობამ შეძლო. სხდომაზე შენიშვნები გამოითქვა კენჭისყრასთან დაკავშირებითაც. პეტრე ზამახიძე ირწმუნება, რომ ბიულეტენებზე წინასწარ შეთანხმებული გეომეტრიული ფიგურები ისმებოდა, რაც მხარდამჭერთა იდენტიფიცირებისთვის იყო დაგეგმილი. საკანონმდებლო ორგანო უსკოს დასაკომპლექტებლად გადადგმული კიდევ ერთი წარუმატებელი ნაბიჯის გამოსწორებას მომდევნო კვირას გეგმავს. კენჭისყრაში, როგორც კომისია გვეუბნება, მონაწილეობა მიიღო 11 დეპუტატმა, 10 მომხრე, 1 წინააღმდეგი, ანუ უსკოს თავმჯდომარე არ არის არჩეული. ამით ის საკითხი, ეს საკითხი ამოწურულია. ალოკო. არა, მაგის იგი არ გიდათ, მიჩქავთ იმას. ეს არის სამართლიანი. შემოხაზული არის სხვადასხვა ფორმით, იმიტომ რომ ერთმანეთს უმკითხონ, რადგან არ ვიდოგნენ, ვინ მისცა მას. ეს არის შემოხაზული.